David Garage is Samunastro complex is territory as a vitare, but Lau Daizaba, Azerbaijan, Messas Robi, Monastertan, Patroli Rebendam, Lotsolebs at a visit or Ebstada at Rilebas Urzalave. Azerbaijan Lebi, Georgia, with him, Holot Cartel Berebs at Arab and Automatian, Messas Robi, the Azerbaijan Lebis Merbulot Irebuli, David Garage. Nahatorni, the Orangela, the Siujach. Azerbaijanli მესაზღვრე უძველესი ქართული ტერიტორიის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის დატოვებას გვაიძულებს. Გვეუბნება რომ ეს ტერიტორია აზერბაიჯანს ეკუთვნის და რომ მას ზემოდან უბრძანეს არავინ შეუშვას. Იქაურობის დატოვება ჩვენთან ერთად უცხოელ ტურისტებს და ქართველ მომლოცველებს მოუწიათ. მესაზღვრეებმა არ გამიშვეს, ბევრი საინტერესო ადგილი უნდა მენახა. Სამწუხაროდ არც კი ვიცი რა დავკარგე. საზღვართან რომ მივედით, ქართულმა მესაზღვრებმა გადმოგვიშვეს, გადმოგვაგზავნეს აქეთკენ, არ შეიძლება იქით გადასვლა, რადგან აზერბაიჯანელი მესაზღვრებიდგანაა. საზღვარი, რომელზეც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები საუბრობენ, რეალურად სამონასტრო კომპლექსიდან დაახლოებით 40 კილომეტრში მდებარეობს, თუმცა 6 მაისს მათ გაურკვეველი ბრძანების საფუძველზე კომპლექსის ტერიტორია დაიკავეს და სასულიერო პირების გარდა არავის უშვებენ, ვერავინ შედის დაზიანებული ფრესკების ანახავადაც. Მოთხოვნა რაც არის დღესდღეობით ის არის რომ შეარაღებული ჯარისკაცი აქ არ უნდა იდგეს და თავისუფლად უნდა შეეძლოს ყველას მომლოცველსაც და ტურისტსაც შესვლა მონასტერში. მეტი არაფერი. Პრობლემის არსი დაუდგენელი საზღვრიდან მომდინარეობს. სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიის დაკავების მცდელობა ადრეც იყო, თუმცა მომლოცველებს და ტურისტებს გადაადგილების პრობლემა არასდროს შექმნიათ. Დადგენილი არ არის ჯერჯერობით საზღვარი აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის. Მიუხედავად ამისა, ტურისტებს და მომლოცველებს არასოდეს აქ ამოსვლა არ ეკრძალებოდათ. Როგორ უნდა შევინარჩუნოთ უდიდესი რელიგიური და კულტურული მნიშვნელობის სამონასტრო კომპლექსი, რატომ გადმოვიდნენ აზერბაიჯანელი მესაზღვრები საქართველოს კუთვნილ ტერიტორიაზე? Ამ კითხვებზე პასუხი ჯერჯერობით ოფიციალურ სტრუქტურებს არ გაუციათ. Სასულიერო პირები ამბობენ, რომ უკვე დიდი ხანია ელოდებიან, როდის დასრულდება ორ ქვეყანას შორის მოლაპარაკებები, რომელმაც საზღვარზე დავაც უნდა დაასრულოს. Sanam ქართულ და აზერბაიჯანულ მხარეებს შორის მოლაპარაკებები საზღვრის დადგენის შესახებ კაბინეტებში მიმდინარეობს, შესაძლოა საქართველოს დავით გარეჯის უდაბნოს მონასტრის გარეშე დარჩეს.